2010 წლის 12 თებერვალს ვანკუვერის ზამთრის ოლიმპიური თამაშების გახსნამდე რამდენიმე საათით ადრე საქართველოს ნაკრების წევრმა მოციგავე ნოდარ ქუმარიტაშვილმა ერთ-ერთი დაშვების დროს მართვა დაკარგა და ნოდარის რომ ხარი ეს დაატომზე ნოდარ არ გარისკო გამიდროვა კაფში გამიდი სატელეფონი და ის მერე მოხდეს ამა აკრა დასატრუმზებლად ჩამოვიდიო მამა ხო მომახონდა დასატრუმზებლად ხო არ ჩამოვიდიო და გასიხე 61 წლის ბიჭმა გააკეთა ის რაც თავიდანვე ჩაიფიქრა და სამწუხაროდ ამ ჩანაფიქს შეეწირა თუმცა ვინ იცის მისმა ამ ქმედებამ რამდენი ადამიანის სიცოცხლე იხსნა. იმიტომ რომ ბევრი ქვეყანა უარი თქვა გამოსვლაზე, ოლიმპიადაზე და იმ ღამესვე დაწიეს სტარტი ჩატარდა 150 მეტრის დაბლიდან და მაინც იბრძოდნენ. საგანგაშოც არაფერი ჩანდა იქამდე სანამ ნოდარ ქუმარიტაშვილმა ვანკუვერის საციგაო ტრასა არ მოსინჯა. მაგვირასში აფრთხილებდა ხელმძღვანელობას იქ რომ აქ ვიღაც დაიმტვრება, ვიღაც დაიღუპება რაღაცა, მაგრამ ვეღარ ასწრებდნენ და გარისკეს და ნოდარი მოყვა ამ იმაში ხალხში. ნოდარ ქუმარიტაშვილის გარდაცვალების ერთადერთი მიზეზი ის მკვლელი მოსახვევი იყო, სადაც ქართველმა მოციგავემ საბედისწერო შესვლა განახორციელა. რა მოხდა ტრასის იმ 2-3 მონაკვეთში, რომელიც კამერებს დაფიქსირებული არ აქვთ, დღემდე ამოუცნობი და პასუხგაუცემელია და საუბედუროთ ალბათ ამ კითხვას პასუხს ვერც ვერავინ ვერ ასოდეს გასცემს.